რა თქმა უნდა, ბევრ ბავშვს ეძახის, რომ აი ეს მე ამის უფლება მაქვს. მაგრამ მათ რა უფლებები გააჩნიათ, ეს იციან, მაგრამ რა უნდა გააკეთონ? ზოგმა ეს არ იცის, უფრო ის იციან, რაც თვითონ უნდათ რო აკეთონ. და ჩემი აზრით, თუ კი შენ უფლება მოვალეობებს კარგად განსაცვრავ, რა არის უფლება, რა არის მოვალეობა, შეიძლება მე არ მქონდეს ამის უფლება, მაგრამ მინდოდეს, ხო? მაგრამ არ გავაკეთო, რადგან ის არ ამის უფლება არ მაქვს, მაგრამ მოვალეობაც იგივეა. აი დაუშვათ, შენ გინდოდეს რომ ეს არ გააკეთო, მაგრამ რადგან მოვალე ხარ რომ ეს გააკეთო, მაშინ აუცილებლად აი პასუხისმგებლობის გრძნობა უნდა გქონდეს ამისათვის, რომ ეს უნარიც გამოიმუშაო. ჩემი აზრით, არა, მოზარს აქვს თავისი პასუხისმგებლობა და შეიძლება მომეცი რომ არ უნდა მიუშვას ბავშვი, რომ რასაც უნდა ის გააკეთოს, თორე მე შეიძლება რაღაც გამოუწოდებელი შეცდომები დაუშვას. ამიტომ მშობლებს ბავშვი უნდა ყავდეს გარკვეულ კონტროლში აყვანონ, უნდა იმეგობროს კიდევაც, მაგრამ აუცილებელია ბავშვთან სიმკაცრეც და კონტროლში ყოფნაც. მოსწავლეზე საერთოდ ბავშვს ძალიან დიდი პასუხისმგებლობა აქვს, იმიტომ რომ მშობელმა გააჩინა იგი, იზრუნა მასზე, შეიყვანა სასწავლებელში, მისცა პირობები, წიგნი და ამ მოსწავლემ ბავშვმა უნდა გამოიყენოს ეს ყველაფერი, რაც უფალმა და თავისმა მშობელმა მისცა და ყველანაირად ხელი უნდა შეუწყოს და როგორც მშობელმა შეუწყო მას ხელი, ისე უნდა დაუფასოს თავის მშობელს. და კიდე იმასაც ვიტყვი, რომ როდესაც ბავშვები მოითხოვენ, რომ მშობლისგან მაკლია რაღაც ყურადღება, რაც უფრო მეტი უნდათ, ან თუნდაც სკოლიდან მასწავლებლისგან როდესაც მოითხოვენ რაღაცას და იცავენ, გამოძებენ ძგებიან და აბავენ აი ბავშვის უფლებები, თქვენ არ ღვეთ ბავშვის უფლებებს. მეთქლეს ალბათ ასაკის ბრალია, იმიტომ რომ გვაუწდება, რომ როდესაც რაღაცას მოვითხოვთ სხვისგან, ჩვენც რაც მოვალეობები გვაქვს, რომელიც უნდა შევასრულოთ და მე გვაქვს უფლება მორალური, რომ სხვისგან მოვითხოვოთ. და კიდე ან ზოგჯერ ბავშვს არასწორად ესმის, შენ თავისუფალი ხარ, გონია რომ რახან თავისუფალი ხარ, შეგეძლო გააკეთო ყველაფერი, მაგრამ უნდა გააცნობიერო, რომ შენ თავისუფლება მთავრდება იქ, სადაც სხვის თავისუფლებას არ ღვევ. და თავისუფლება იმას არ ნიშნავს, რომ აკეთებ ყველაფერს, რაც გინდა. თავისუფლება უფრო მეტად იმას ნიშნავს, რომ შენ მართავ შენს სურვილებს, აი მაშინ მართლა თავისუფალი ხარ. რა თქმა უნდა, მოვალეობა აქვს ყველას აბსოლუტურად, მაგრამ განსხვავებული. პირველ რიგში, რა თქმა უნდა, უფროსის პატივის ცემა, დათმობაც არის აუცილებელი, იმიტომ რომ რო არ დათმოს არავინ, მარტო პატარებმაც არა, უფროსებმაც, ანუ რო არ დათმოს, არაფერი არ გამოვა, ამიტომ ყველა უნდა ისწავლოს დათმობა. არის, ანუ უფროსებს რა თქმა უნდა უნდა დაუჯერონ, მაგრამ უფროსებსაც ეშლებათ ბევრჯერ ბავშვებთან მიმართებაში რაღაც რაღაცეები, მაგრამ ძირითადად ის პატარებს ეშლებათ. მაგრამ ნელ-ნელა ალბათ მიუხვდებით. ყველა ადამიანს აკისრა გარკვეული უფლებები მოვალეობები, მათ შორის ბავშვებსაც. ჩვენი მოვალეობა არა ვისწავლოთ, დაუჯერათ მშობლებს, იმიტომ ჯერ ბავშვები ვართ, მათ უფრო ბევრი იციან ჩვენზე. ხა, უფლებებზე ბევრს ლაპარაკობთ და მოვალეობას ყოველთვის არ ვაქცევთ მართალი და ჩვენი შეცდომა არის ეს და მოვალეობაც საკმაოდ დიდი გვაქვს, თუმცა როგორც ყველა მოვალეობას ყველა გაურბის, მათ შორის მოზარდებით და ყველა უნდა იცოდეს თავისი მოვალეობები სკოლის, მშობლის, იგივე ეკლესიის მიმართაც.